არიან ადამიანები, რომელთაც სამყარო გულუხვად ასაჩუქრებს. მე მინდა წარმოგიდგინოთ ახალგაზრდა და ლამაზი ქალბატონი, რომელიც მათ რიგშია ძალიან საინტერესო ადამიანი და რაც მთავარია, აი ეს გარემო, ქართული საბავშვო ბაღი, რომელიც ამ ლამაზმა გოგონამ თვითონ თავისი ხელით აწყო. და რაც ყველაზე მთავარია, თავის ბერძე მეუღლესთან ერთად. გაიცანით. თაკო, როგორ ხარ? კეთილი იყოს თქვენი მოგზანება საბერძნეთში, ათენში, ჩვენთან, ჩვენს ორგანიზაცია დიონისეში. სწორედ აღნიშნეთ, ქალბატონ მაია, თქვენ რომ აქ ათენში ცხოვრობთ ძალიან ბევრი ათასობით ქართველები ცხოვრობთ. და აქედან შესაბამისად ყავთ ძალიან ბევრს შვილები, ზოგს აქ უჩდება, ზოგს ჩამოყავს საქართველოდან, გამომდინარე კიდევ რომ თვითონ მშობლები აქ არიან, მუშაობენ, გადაწყვეტილება აქვთ მიღებული, რომ ჩამოიყვანოთ თავიანთი შვილებიც და აქ გაზარდონ ქართულად. გადავიღეთ თქვენი საახალწლო კონცერტი და მართლა ძალიან ვიშე ამოვნეთ, ძალიან ნიჭიერი და კარგი ბავშვები გყავთ. და თქვენ გყავთ კიდევ დიდების ჯგუფი, უფრო სწორად სრულწლოვანების, ანუ მსახიობების ჯგუფი, რომელთან ერთადაც თქვენ დგამთ სპექტაკლებს. თავდაპირველად იყო ბებია ჩამოსული საბერძნეთში, მამაჩემის დედა. 2008 წელს ჩამოვიდა, როცა ომი იყო საქართველოში. და შემდეგ უკვე რამოდენიმე წელიწადში, 6-4 წელიწადში მეც შემიწყო ხელი, რომ ჩამოსულიყავი აქ სასწავლებლად. მე არ ვაპირებდი აქ დარჩენას, სიმართლე გითხრათ, ვაპირებდი სწავლას და მე უკან დაბრუნებას ისევ ჩემს სამშობლოში. მაგრამ ისე მოხდა, რომ პირველივე წელს გავიცარი უკვე ჩემი მეუღლე, რომელმაც გამიგრძელა საბუთები, შემეძლო აქ უკვე ცხოვრება და სწავლა გამიგრძელებინა პარალელურად. გავთხოვდი ძალიან მალევე და დავრჩი, ესე შემოვრჩი საბერძნეთს. რომ არა დედა ჩემი, ქალბატონი მაია ჯაჯანიძე გამორიცხული, იმიტომ რომ მან გამიზარდა მე ერთი შვილი, ის მიზრდის ახლა მეორე შვილსაც. და აი ასე თავისთავად ხადიან, ჩვენ ოჯახში საერთოდ ესე ვართ, ერთმანეთს ხელს უწყობთ. სანამ გავთხოვდებოდი, მე ძიძათაც მუშაობდი პარალელურად სწავლისა, იმიტომ რომ სწავლის გარეთ ხა მე მჭირდებოდა, ქირა მჭირდებოდა, აქ ცხოვრების ყველაფერი მჭირდებოდა თავისთავად ხადიან, ამიტომ მე მუშაობდი ძიძათ და დღესაც ამაქვს იმ ბერძე ხალხთან ურთიერთობა ძალიან, აი როგორც ჩემი ოჯახის წევრები, აი ესე მყავს, ყოველთვის ჩემთან მოდიან, ყოველთვის მათთან მივდივარ და აი ესეთი სკოქს ურთიერთობა. 4 წელი ვიყავი მათთან. ჩემი შვილიც იზრდება ბერძნულ ოჯახში, იმიტომ რომ ეხა ბერძენზე ვარ გათხოვილი, როგორც აღნიშნეთ უკვე, და საუბრობს ორ ენაზე, თავისუფლად ქართულადაც და ბერძნულადაც. არასოდეს არ მილაპარაკე ჩემ შვილებთან ბერძნულ ენაზე, არასოდეს. სულ ყოველთვის ველაპარაკები ქართულად. ორსულად რომ ვიყავი, არ დამავიწყდება ჩემმა მამამთილმა, ჩემი ქმარიკო ვიცოდი რა თქმა უნდა, მაგრამ მისი აზრით, ჩემ მამამთილმა დამისოდა მეუბნება. ბავშვი რომ დაიბადება, ბავშვი ყველა ვარიანტში ისწავლის ბერძნულ ენას, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ცხოვრობს. და შენ უნდა ელაპარაკო შენ შვილს შენ ენაზე, რომ დედის ენა იცოდეს. თქვენ, რომლებიც ცხოვრობთ სხვადასხვა ქვეყნებში, მინდა რომ აი ამ ადამიანებთან თქვენი თავი გააიგივოთ და თქვენც იგრძნოთ ის სიყვარული, რომლითაც მე ვარ ამათ მიმართ გამშვალული. აი ამიტომ ორმაგად ძვირფასია ჩემთვის ეს გადაცემა, იმიტომ რომ ამათთან მოფერებით, თქვენ გეფერებით, სრულიად ამპაწაცინა დედამიწაზე მიმოფანტულ ქართველებს. ძალიან მიყვარხართ მე თქვენ.